Alexandre, mais tu m'as dit que je suis un peu plus grand. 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 Je suis Denis et Mimraus, Bébiastan, Meggy, Vitre, Bissel, Samsar, Vitre, Bissel, Samsar, Erticulada, Erticulada, Anouikita, Shabbat, Tertmetis, Antolmetis, Nahuazé, Ukwe, Meviknebi, Arta de Gepse, David Sweneb, Ertisuli Maxrom, Taïs Rosses. Je suis un peu plus grand. Patientები სავსენი ყვანან ძალიან ბევრი არიან რომლებიც ითხოვენ ვიზიტებს და სამწუხაროდ რო არ მაქვს და აი ასე სამწუხაროდ ეს არის დღევანდელი ცხოვრება სამედიცინოში ეგ თუ ცოტა ხარ ეგრევე ვერ მიგიღებს ექიმი სამწუხაროდ ასე ამიტომ წამოვიწავდით ახლა პატარა ერთად გავაღვიძოთ ყავადავლიოთ Mais virtuat, ta unta kavikce, chem de dam tiltan, davuto denisi, ta kavikce sam sahushi. Amitom David spote serti dare. Chueni teuzis. Sadilis. Mara italien imaleba eshinia chueni. Verse guetuia. Ayase. Tavis pisaris. On va tourner. Non, attends, il va arriver là. Attends, attends. Non, c'est moi. Attends, il va arriver. C'est mauvais. On a rien à faire ça que tu es. Et tu es ça que tu es. C'est une digitale zouka. Denis, Denis, Loulou, fais attention. Nila, Deda, Nila. Et si n'y a mère te zouka, c'est si n'y a. Tu as un chimo, va chez James, Denis, Rogaï, Roy, Sousse, Gznops. Image, James! Bah laisse-le, il va remonter. N'arrête pas ça que tu es une guigite. Il est là. Tu veux savoir de guigite, là, il me dit. Et c'est Nella David, reche pour toi, ça tu crebis. Et pas ta reste du carrière. Aïe aïe, n'arrête, je vais pour toi, ça tu crebis. On va faire la photo de ma voiture, viens. Rats, c'est lui, je vais pour toi. Denis Sundaro, gâchou notre mancana. Gushin ertertma ჩვენმა მეგობარმა მოუტანა ლიანამ ლიანა რომელიც უყურებს ჩემს ვიდეოებს კოცნი ჩემოკარგო და ესე და აი ესენი დავუმაგრეთ რადგან მანქანა ეზღარტება ყველგან და უტყდება ესენი ამიტომ დავუმაგრეთ და მეთქი დენის ნო სა ტიან სა პროტეჟ იცავს დენის იცავს ბამპერს შვილო Tu es une adjusserie d'alien montant 6S armé, tu es nébia. Avion! Avion, tout prix navé. Et c'est. Tu es ma de dame Tilma, tu as guidonna, tu es à voir les liens. Soleil! Oui! Elle est lisse routée. Tu as guidon, poulie, et sou, revel, elle est à trois, ça m'a voir comme tu es une adjusserie snachas. Revel, tu es. Es guirlanda d'an montons. Aïe d'an, d'an. C'est quoi? C'est les gros lions. C'est déjà c'est un petit lutin. Mais ça c'est les gros lions. Des gros lions. Ça veut dire qu'on va avoir au chemin. Ava, ava, bevri me kitkheba kholme chems qavis makanit shesakheb, zalyan qva qopili var megovrebo. Uke 5 tselia rats gvaqs. Rom gitkhrat ro ai qolotsats magis tsmendashi var da isa ara da ai zan magra gvizlebs. Tan titon tavis tavsi tsmendavs, zan zalyan qva qopili var. Da fikrop rom ekonomiats ari, radgan 1 kilo
დასაბქველი ყავა მარცვლებით, ანუ ჩვენთან ღირს 7-8 ევრო და როცა კაფსულებით ყიდლო, უფრო ძვირია და თან უფრო ეკოლოგიურია, იმიტომ რომ კაფსულებს აღარ ყრი ნაგავში და ეგენიც იმაშება და ეს უკვე ყავა არის და ხანდახან ყავას ჩემს ქოთნებში ვყრი ხოლმე ჩემი ყვავილებისთვის და ამიტომ ასე. ახლა დავლიოთ ყავა, დენისაც ახლა ჩავაცმევ. ასე. და მეჩვენებინა დენისის გაკეთებული. დენისმა ძალიან ბევრი იშრომა სკოლაში და გააკეთეს ესეთი ნასკი საახალწლო. და ამიტომ ესე აქ დავდეთ. და ისე არ დამავიწყდეს. დენისის სურათები უნდა ბებიებს ჩავუდო მართლა. არ დამამიწყდეს რომ მაგათაც წავიღო. გაიცადეთ სადამ აქვს სადშევჭუპუნე. Так, сад давде. Арц махслос, ეს მთელი საბუთები გვაქვს აქა. ფიქრობთ, რომ ეს ჩვენი ტელევიზორის ავეჯი ავწიოთ მაღლა, ანუ ფეხებზე დავაყენოთ. ხა მე ვფიქრობ ზიმართლე გითხრათ, დავიც ვარცა ინტერესებს. მე მინდა რომ ავწიო, რაღაც ძალიან დაბლა არის, იმიტომ რომ მე მგონი სპეციალურად ეს ავეჯი უნდა იყოს დაკიდული. როგორც აი ASN-ი მაგალითად. ძალიან ძალიან არ ვარყმაყოფილი ამ ავეჯის, მაგრამ რა რაუშავს ახლა რა უყო. ინტერნეტიდან გამოვიწერე, რომ დავინახე მეთქი, ვაუ, ეს მინდა და რომ მოვიდა პატარა მუთუცკრული რაღაცები და თან აი ესეთები აი გავგიჟდი ამის და მეთქი არ აუშავს იყოს, რავი 350 ევრო გადავიხადე ამ მთელი ყველაფერში, ძალიან ძვირიც არ არის ვფიქრობ, ამიტომ არ აუშავს. ხო და ამიტომ ვფიქრობ, რომ დავაყენო ფეხები. Да IKEA-ში ვიპოვე რკინის შავი ფეხები და ვფიქრობ, რომ ვიყიდო ავწიო. Да იმასაც დამალავ, საგი იქა. Да როგორც დავიდი ამბობს, მე უკვე შევცვლით. Ан ვფიქრობ, რომ ერთი დავკიდო, აი ეს მაგალითად ცალკე არის. ეს დავკიდოთ მაღლა, ეს არ ვარ ვიცი. არ იქნება ლამაზი ცალ-ცალკე რო დავკინო. ამიტომ ასე მე უკვე ჩემი იდეა მაქვს, ვიცი რომ მინდა რომ ფეხებზე დავაყენო, რაც თავარია. ფამი, აი 2 წუთი ვერ დატოვებ ამბავს, 2 წუთით. Bravo Denis, applaudis. Bravo. Sache. Qu'est-ce que la mazi simgra guimgra Denis madres tavlis babuis. Kho Denis. Da eseti gakruli gvaqs misi shroma. Gagijda, vsyo. Vsyo. Tqnarats iqo 2 tsuti, mere vsyo uke geqopato. Allez, c'est parti. Et tu retrouves ça que tu es. Кагижда, ხომ თქვი, გაგიჟდა. Allez, чайцви. მეორე ფეხზე დენის? Allez, მეორე ფეხსაც მელი აიღე, დრე დებეშ თვა, დენის. გვაგვიანდება დენის, მეც ვიცმევ და თან. გამშვიდობა მეგობრებო, აი მე უკვე სახში ვარ. მე უკვე სამსახურიდან მოვედი, დენისი და დავიდი უკვე სახში დამხვდნენ. ახლა დენისი მიირთმევს პიცას, რომელიც ერთ საღამოს გავაკეთე და შემდეგ საყინულეში მოვათავსე, რადგან ერთი პიცა დამჭა და ახლა ამ პიცას აი ამ პიცას მიირთმევს გემრიელად და მე კი ვაკეთებ ჩვენ საღამოს ვახშამს და მინდა მეჩვენებინა. აქ მაქვს კარტოფილი, აქ მაქვს ხახვი და ნიორი ერთად შერეული, ცოტათი მარილი. აი ასეთი ფორმის დანის დახმარებით ჩავჭერი ასეთი კარტოფილი. ახლა მოვათავსებ გამოსაცხობ ფორმაში ჩემი ღუმლის და გავაკეთებ დაბრაწულას კარტოფილის.
და აი ესეთი წრულა დაჭრილი არის ძალიან ძალიან გემრიელი ფორმა. მიხვდით ხო ის ფორმებსაც გემო აქვს ხოლმე, როგორც მაკარონში, როგორც ფუნთუშებში, როგორც პურში. ფიქრობ, რომ ასეც არის კარტოფილისთვის. ამიტომ აი ასე წრულა დაჭრილი ახლა აქ სუმოვათავსებ. შემდეგ ზემოდან გადავასხავ კარგ ცხიმიან კრემს. რა თქმა უნდა, ეს იარკეთდება, ეს დაბრაწულა, ამას ბეშამელის გაკეთება უნდა, ეს არის სპეციალური კრემი, ყველაფერი მთელი ამბები, ამიტომ ახლა რომ სწრაფად გავაკეთო, უბრალოდ მოვასხავ ასეთ ცხიმიან კრემს და ასე, მეგობრებო, ახლა გავაკეთოთ ესა და შემდეგ ზემოდან მოვაჭრი მოზარელას, რომ რადგან მოზარელაზე გემრიელი დაბრაწულა არ არის, უხდება ძალიან მოზარელა ჩვენს დაბრაწულებს. Cela? Bah déjà tu finissais là, sous quoi là on d'amégobre. Déjà tu finissais là, d'accord? Oui. Très bien. Ça va Denis? Ça va? Assez tu es ni Saramos Sadeli. Maman. Vachami ou professeur. Maman. Et là avec Sarchi Maxa c'était Sueli Mozzarella. Akashro Mikideba. Და გადავწყვიტე რომ მოვუქციო ჩემს დაბრაწულას შუაში და ზემოდან მოვაყარო ჩახეხილი ყველი. ამიტომ უფრო გემრიელი იქნება რაღაც რძიანი. თან ეს ჩვენი სველი მოზარელაც დაასველებს კარტოფილს, რომ კარგად მოიხარშოს და მოსახარში არ დარჩეს. ასე ნელ-ნელა თან ვიგონებ, თან ისე ვაკეთებ როგორც ხედავთ. Sous l'essai, hein, sous improvisation, regarde, prends des bits, une improvisation, gada guitare comme dit. Ah, c'est ma copre, baba, bravo, quoi, trop ça, strapat, ça me s'a couillé dans mon chouette, ça délire à l'aris, soir à gâque et tout. Adouili, gemrieli, romelit, gouleb, ça te coupe, c'est ce gemrieli, ça délire. Oui, mais oui, mais oui, c'est quoi, c'est chemi, crémi. Ui, Julie, rdze sa vitari, ho, Denis, martali. Ho, da, ak, mak, chueni, da, bradzula, uke, mok, ce uli, shuashi, mozarela. Ak, ratk, ma, unda, cua, ti, cqal, sa, cgavure, kargat, avt, kupa, marili, pirpili. Cota, ti, muskadnik, akali, tu, mi, hu, titras, malaparagi. Da, zemo, da, movas, hav, shem, dek, folgas, kadava, krav, kargat, kadava, krav, da, oras, kraduse, ormoci, cutirom, chueni, kartopili, moji, harshos. Ასე მეგობრებო, თქვენ თუ სასწრაფოდ გჭირდებათ, შეგიძლიათ დაჟე მოხარშოთ კარტოფილი. და ისე. ამიტომ ძალიან არ მოხარშოთ და შემდეგ დაჭერით და ღუმელში უბრალოდ ყველი რომ დაიბრაწოს ზემოდან. ჩვენი დაბრაწულა ძალიან გემრიელად გამოიყურება, მე უკვე პატარა გავს ინჯირა თქმა უნდა. ამიტომ ასე მეგობრებო, ძალიან ადვილი და გემრიელი ღუმელში დაბრაწულა გამოდის. კარტოფილი ყველას გვყვარს, ყველი ბავშვებისთვის და დიდებისთვის მისწრება. ამიტომ დაბრაწულა გემრიელ სალათასთან ერთად, ან რამე ბოსტნეული უგემრიელისი ვახშამია. ასე მეგობრებო, დღეს აქ დაგემშვიდობებით და უკვე გეუბნები თავა ხვალამდე. ნახვამდის.